ეს არის კატასტროფა ამ ქვეყნის. და ვისაც თავი გვაქვს და ვისაც ღირსება გვაქვს, ხელისუფლება, რომელსაც ქურდებთან აქვს კავშირი, ან ჰქონდა კავშირი, ან ქურდებით იგებს არჩევნებს. იმ ხელისუფლებაში კი არა, იმათი გაჭაჭანება არ შეიძლება რომელიმე თანამდებობასთან. ნახეთ თქვენ რა პირობებს შეუქმნიდნენ და რამდენი ვინმე გამოვალ და რა ამინისტიებს გააკეთებენ კიდე და როგორ იქნება ყველაფერი ეს. ინფორმაცია, რომელსაც მე ვფლობ დღეს და რომელიც ვიცი, აი, ვთქვათ, სხვადასხვა წარმომადგენლები ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით რო გვირეკავენ და გვეუბნებიან, რა თმინდა სხვისი ისა, თუ იღებთ არჩევნებში მონაწილეობას, მე მზად ვარ, რომ აი რამდენიმე ისა იმ მოგეხმაროს. ქურდების გაკეთებული საქმე არ გაიშვა. იმაში, აი როგორ შეიძლება ეს, როგორ შეიძლება იმ ქვეყანაში იცხოვრო, სადაც ქურდი წყვეტს ხელისუფლებაში ვინ იქნება? და ქურდი წყვეტს იმას, როგორ უნდა, სად რა უნდა გაიყიდოს და ვინ როგორ უნდა იყოს და ვინ რა სიმდიდრის მფლობელი უნდა იყოს. ეს ქურდების ქვეყანაა თუ კაცების ქვეყანაა ეს? არა კაცების ხელისუფლება და არა მშრომლობს ქურდებთან.